მოგესალმებით ყველას, ჩემო ძვირფასებო, მოგეკითხავთ სიყვარულს დიდი სიყვარულით, აბა როგორ ხართ, მითხარით, ხომ ხართ ყველანი კარგად, ჩემო საყვარლებო, ძალიან მიყვარხართ, ძალიან გაფასებთ, უდიდესი მადლობა თითოეულ თქვენთაგანს, ჩემო საყვარლებო, სიტყვისთვის, სიყვარულისთვის, ლაიქებისთვის, კომენტარებისთვის და თბილი სიტყვებისთვის, რომლებიც პირადშიც კი მომდის და აი არ ვიცი რამდენი მადლობა, ალბათ ფიქრობ ხოლმე, რომ მხოლოდ იმისთვის ღირდა ეს ყველაფერი, აი ამ გზაზე მდგარიყავი, რომ თქვენაირი კარგი ადამიანები, მეგობრები და პიროვნებები შემეძინა. აი ამისთვის ძალიან დიდი მადლობა უფალსაც და სამყაროსაც. ძალიან მიყვარხართ და გაფასებთ ჩემო ძვირფასებო, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული მოკითხვა და მადლობა იმიგრანტებს. საოცარი, არ ვიცი, მე თვითონაც არ ვიცი ხოლმე, აი რაღაცა შინაგანად, რომ შინაგანი, აი როგორ გითხრათ, რომ რამე რო ჭირდებათ და რამე დახმარება რო ჭირდებათ, აი შინაგანი ფორი აქ მაქვს, შინაგანი შეწუხება მაქვს, თითქოს აქ განა აქ ყოფებს არ გეხმარებით, რას ლაპარაკობთ, აბა როგორ არ გეხმარებით, მაგრამ აი შორ გზაზე რო ადამიანი კიდე 100 მაგათ და 1000 მაგათ ვივალდებულებ ხოლმე თავს. ძალიან მიყვარხართ, ძალიან გაფასებთ მადლიერებისთვის, ძალიან დიდი მადლობა ჩემო ძვირფასებო. მოკლედ ძალიან ასე ვთქვათ, რო არ მოგატყუოთ, დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია ჩემ ვიდეოებმა, ბოლო 2 ვიდეო, რომელსაც მოყვა ძალიან ბევრი პირადი კონსულტაცია და რა თქმა უნდა სწორია, იმიტომ რომ ვიდრე იჯდე და სკროლო და ხო ადამიანმა და რაღაც დაიმედო თავი და რეალურად ზღაპარში იყო და რეალობის გამოწყვეტილი იყო, ამას ჯობია რომ ერთი პირადი კონსულტაცია ჩატარდეს და გაიგო რა ხდება, ხო? მე არავის მით უმეტეს არასდროს არ ვიჯაჭვებ, არც 10 დღეში და 15 დღეში ერთხელ თუ რაღაცა ისეთი არ მოხდა, არ უშლი ტაროს მეორედ, მაქსიმუმ 3 კვირა მაინც უნდა გავიდეს, რომ მე ტარო გავშალო მეორედ, პირად კონსულტაციას გულისხმობ და ერთ ადამიანს, რა თქმა უნდა, და იმ ერთ ადამიანზე რამდენიმე გაშლას, ხო? მოკლედ, ჩემო ძვირფასებო, ამიტომ გადავწყვიტე რაღაცა აიმური ვიდეოს, მე ვფიქრობ საბოლოო ვერსია, საბოლოო შეთავაზება, მე ვფიქრობ ყველაზე სწორი იქნება, ერთი წუთით სურნელოვან ჭხირს ავანთებს, ანთებელა აქეთ არ მაქვს ეხა და აქედან ავანთება რა უშავს, რაღაცა ძალიან გავისუფთავოთ, ხო, აი კარმა და შეიძლება ისდაგვარად ენერგიებიც მაქსიმალურად ვინც მისმენთ, ვინც მიყურებთ, ძალიან მამშვიდებს ხოლმე სურნელოვანი ჭხირები, ჩემო ძვირფასებო, ვერ მოგატყუებთ და მოკლედ დღევანდელი ჩვენი ვიდეო ეხება საკითხს, ალბათ მე ვფიქრობ ბოლო 2 ვიდეო შეჯამება ეს საკითხი, იქნებით თუ არა ერთად. და ვფიქრობ ძალიან საინტერესო უნდა იყოს ეს ვიდეო და რა თქმა უნდა ამ ვიდეოს აუცილებლად 2 დასტით, აი როგორც პირად კონსულტაციაზე ვმუშაობ, ზუსტად ასე გაგიშლით დღეს. 2 დასტით ჩემო ძვირფასებო, ერთი ეზოთერიუმის ტაროთი, რომელიც საოცარია, ძალიან მომწონს. და მეორე, რომლითაც დავაზუსტებ, ეს არის ჩვენი რაიდერი. და მინდა გითხრათ, რომ მე თქვენთან ერთად აი ვაღიარებ, მე თქვენთან ერთად უნდა ჩავიფიქრო, ასე ვთქვათ, ამდენი ხნის მერე. ნახოთ, რა იქნება, მე თქვენთან ერთად უნდა ჩავიფიქრო, რეზონირდება თქვენთან ერთად რეზონირდება, არ რეზონირდება და თქვენთან ერთად ვარ მეც, ხო? არ ჩემთან არ რეზონირდება, არც თქვენთან, ხო? რა თქმა უნდა, იქნებიან ადამიანები, რომლებთანაც რეზონირდება და ძალიან გამიხარდება, ამიტომ დაგელოდებით მათ კომენტარებში, TikTok-ზეც და YouTube-ზეც ერთი და იგივე ვიდეოებს ვტვირთავ. ჯერჯერობით იმის რო არ მაქვს, რომ 5 წუთიანი და 10 წუთიანი ვიდეოები ვტვირთო. ვერც ფიზიკურად 5 წუთში ვერ, ასე ვთქვათ, ვერ გეტყვით სრულყოფილ პასუხებს, ამიტომ და მაგის დრო არ მაქვს, ხო? 2 არკანით და 3 არკანით რაღაცა გითხრათ. და მეორე ესეთი საოცარი მოფროვილი ოქროს რაიდერს ეძახით, ხო? ნახეთ რა ლამაზია, ზინავს და ჭყვინავს. 2 არკანი გადმოვარდა და 2-ვე სტოვებ. აუცილებლად 2-ვე სტოვებ, ესე იგი, ესე იყო საჭირო.
აი სწორედ აი მას ტოვებს სიტუაციის სიგნიფიკაციად. და სიტუაციის სიგნიფიკაციად ტოვებ ამ ორ არკანს. შემდგომ ეხლა ამ წუთას ეს ადამიანი სიტუაციის სიგნიფიკაცია, ეხლა ამ წუთას თქვენი პარტნიორი ყოფილი, რა თქმა უნდა, დასრულებული ურთიერთობაზეა საუბარი, ანუ დაპაუზებულზე მაინც, ყოველ შემთხვევაში თუ არა დასრულებულზე, რას ფიქრობს თქვენი პარტნიორი ეხლა აი ამ ყველაფერზე, აი ამ სიტუაციაზე? რაიმე გრძნობები, რაც დარჩა თქვენს მიმართ, რა უშლის ხელს, რომ თქვენამდე მოვიდეს აუცილებლად. შემდგომ იქნებით თუ არა ერთად, რას ფიქრობს ამ სიტუაციაზე, გრძნობები, რაც დარჩა თქვენს მიმართ და ანუ ყველაზე მეტად მაინტერესებს რა უშლის ხელს, შემდგომ იქნებით თუ არა ერთად და შემდგომ ყველაზე მთავარი, ვინმე უშლის თუ არა ხელს თქვენ ურთიერთობას, კონკრეტულად აქ არ არის მესამე პირზე საუბარი ზოგადად. შეიძლება იყოს ოჯახი, შეიძლება იყოს მეგობრები, და თქვენ როგორ უნდა მოიქცეთ, საკმაოდ დიდი გაშლა იქნება, მოიმზადეთ, შეგიძლიათ ყავა, ჩაი მოიმარაგოთ, დროც დიდი იქნება სავარაუდოდ და ბოლოს რჩევა ფიზიკურად არ მეტევადა. კარგით. ეხლა დავალაგებ ზემოდან რაიდეს დღესთელი დღეა თავი მტკივა და ცოტა უხასიათო თუ არ, მაგრამ არ შეიმჩნიოთ, არავინ არაფერს შუაში არ არის. ვიცი ხოლმე ესე შიგადაშიგ ტრანსფორმაციულ პერიოდებსაც რო გავდივარ მაშინაც და მოკლედ სიტუაციას ვიწყებთ ჩემო ძვირფასებო, ამ ეტაპზე დასტის ფონს არ შევხედავ, იმიტომ რომ უკვე აქ მე ისეთი სიტუაცია დამხვდა, რომელი არკანებიც დავტოვე და მე აქ ისეთი სიგნიფიკაცია დამხვდა, თქვენ თვითონვე მიხვდებით რა მდგომარეობაში ვიმყოფებით, რა ტრანსფორმაციაში ვიმყოფებით, როგორ განდეგილში ვიმყოფებით და როგორ საოცარ გულის ტკივილში ვიმყოფებით. ტკივილი, რომელიც არის, მე ვფიქრობ, აი როგორ ავხსნა, რომელსაც ამ წუთას ვერაფრით ვერ შველით. მამაკაცებო, ვინც მიყურებთ, თქვენ უნდა მოირგოთ ხო საპირისპიროდ, მოხდა ძალიან დიდი განხეთქილება, მოხდა ძალიან დიდი შეხლა შემოხლა, მოხდა ძალიან დიდი გულის ტკენა. აქ მხოლოდ ისე რომ აი სიტყვით მარტივია ხო თქმა, გული მატკინა. არა. პირდაპირ მნიშვნელობით გეტკინათ. პირდაპირ მნიშვნელობით აი გული რო ეწურება ხო იცით ადამიანს დაახლოებით აი ეხლა ვინც მიყურებთ ზუსტად ამ სიტუაციაში მყოფი ადამიანები მიყურებთ. გული გეწურებათ, ისეთი მდგომარეობა გაქვთ ეხლა ჩემო ძვირფასებო, მე ვფიქრობ აქ სიტუაცია ეხება არ გამოურიცხავ ასაკობრივ სხვაობას, სიტუაცია ეხება აქ ადამიანებს, რომლებიც შესაძლებელია უკვე იყოფებოდნენ სტაბილურ სიტუაციაში, რომლებიც ეხლა კი ბატონო განქორწინებულები არიან, მაგრამ მეორე პიროვნება საპირისპირო, ანუ სქესი, პარტნიორი, ვინც არის შესაძლებელია ეს იყოს დასაოჯახებელი და რა თქმა უნდა ეს იქნება აუცილებლად ოჯახებიდან, ხო, რაღაცა დაპირისპირება, არ ვიცი რა მოხდა, არ ელოდა რომ ანუ ნახეთ რას არ ელოდა შეიძლება რაღაცა ლაითად და ისე ფლირტის დონეზე რომ დაიწყება ხო იცით ურთიერთობა და რო გადადის შემდგომ სერიოზულ სიტუაციაში, რო არ ველოდებით რომ შეგუყვარდება, დაახლოებით აი ესეთი სიტუაცია მოხდა, შეგიყვარდათ, შეუყვარდით მას და ურთიერთობა, რომელიც არ შეიძლებოდა ჩვენ და სამწუხაროდ საქართველოში. რა თქმა უნდა, რომ საქართველოში, თორე ეხლა რომ ვიმყოფებოდეთ საზღვარგარეთ, იქ არანაირი პრობლემა არ შეგექმნებოდათ არც სასაკობრივ ბარიერზე, არც იმაზე, რომ თქვენ თქვა შვილები გყავთ და მას არ ყავს და ასე შემდეგ, ხო? მოხდა ძალიან დიდი განხეთქილება და მინდა გითხრათ, როგორც თქვენ გტკივათ გული, სწორედ ასე ტკივა ამ ადამიანსაც გული. რა თქმა უნდა, ეს არის საჯარო გაშლა, ყველაზე რეზონირდება და რა თქმა უნდა, ჯობია ხოლმე ამ დროს პირადი კონსულტაცია, იმიტომ რომ პირადში მე ისე ჩავშლი და მე ისეთ დეტალებს ვნახულობ ხოლმე, რომ თვითონვე გაოცებულები არიან, კი არა, მეც ზოგჯერ გაოცებული ვარ ხოლმე. ამიტომ ურთიერთობა შეგიძლიათ გააგრძელოთ ვიდეოს ყურება, ვისაც გეხებათ
აი ეს დაახლოებით პატარა ისტორია რაც მოყევი, ხო? დანარჩენმა შეგიძლიათ ასკროლოთ, არ უყუროთ, ან ისე თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, შეგიძლიათ, რა თქმა უნდა, თითოეულ ადამიანს მადლობა. ჯობია გამოიწეროთ ჩემი არხი, ხო? რომ ასე ვთქვათ, უფრო მეტმა ადამიანმა ნახოს და იქნებ რამდენ ადამიანს ვეხმარები და ამ წუთას ეხლა ამ ადამიანის მდგომარეობა, აი ეხლა რა ხდება ამ სიტუაციას და თქვენ სიტუაციას როგორ უყურებს და ესეთი შემთხვევა მართლა შოკში ვარ. აი ბოლო ვიდეოები არ ვიცი, აი ან შეგრძნებები მაქვს ესეთი, რომ სწორედ ამაზე უნდა ჩავწერო ვიდეო, ან არ ვიცი რა მჭირს. აი თქვენი თვალით დაინახეთ ორივე დასტის ერთი და იგივე არკანი რო არ დამიბლოკოს მალევე გავწევ უკან ორივე სამიანი ხმალი. ძალიან ცუდად არის. აი ისევე ცუდად არის, როგორც თქვენ ხართ ცუდად ჩემო ძვირფასებო და ყველაზე მთავარი, ეს ადამიანი ფიქრობს, რომ იქნებ ერთი შანსი კიდე მოგეცეთ, იქნებ ერთ ჩანს კიდე იმსახურებს ურთიერთობა, მაგრამ სამწუხაროდ, აი როგორც ვიძახდი. ნახეთ, გათხოვილ ქალბატონებზე ალაპარაკი, რომლებიც დაშორებულები არიან ქმარს და ალბათ ეს პარტნიორები ვინც არიან, ან ცოლი არ ყავდათ რამე, ან ასაკით პატარა და რა თქმა უნდა, რომ ოჯახისგანაც დიდი წინააღმდეგობა მიიღო, ხო? სწორედ ამათ ეხებათ ეს ურთიერთობა და სწორედ ამ ადამიანებს ეხებათ, შეგიძლიათ გააგრძელოთ ყურება, მაგრამ ყველაზე მთავარი, აი როგორი განწყობაც მაქვს და როგორი განწყობითაც წერ ვიდეოს ზოგადად ან ჯერ ის რომ არ გეკმავ არასდროს, უბრალოდ ამ ორი ვიდეო, ბოლო ორი ვიდეო რო ჩავწერე და ამ ხელა აჟიოტაჟი მოყვა, ამიტომ გადავწყვიტე საბოლოო შედეგი რითი დასრულდებოდა, ხო? რა თქმა უნდა, ეს პატარა ვიდეო არ იქნება, საკმაოდ მრავალისმომცველი იქნება, მრავალისმეტყველი იქნება. დანარჩენი თქვენი გადასაწყვეტია, ვინ გადაწყვეტავთ პირადში ვნახოთ რა ხდება, იმიტომ რომ მე მაინტერესებს წარმოიდგინეთ თქვენს მაგივრად, თქვენ როგორ არ უნდა გაინტერესებდეთ, ჩემო ძვირფასებო. მართლა შოკში ვარ, უბრალოდ ეხლა ძალა არ მაქვს, რომ კიდე აი მე როგორი შემართებითაც ვიცი ხოლმე, ხო, იცით საუბარი, ცოტა რაღაცნაირად ტრანსფორმაციული პერიოდები მაქვს, მაგრამ ნუ გაივლის ეს სიტუაცია, მაგრამ ესეთი შემთხვევა 2-3 სამიანის ხმლები და ორი სხვადასხვა დასტიდან, რომელიც ერთი ზევით დაჯდა, ერთი ქვევით, ეს არის ის, რომ როგორც თქვენ გტკივათ გული, ისე მას ტკივა გული. მინდა გითხრათ, რომ როგორც თქვენ განიცდით, სწორედ ისე განიცდის ეს ადამიანი. თავის თავზეც გაბრაზებულია, რაც გაკადრათ, იმაზე არ ვიცი რა გაკადრათ, არ ვიცი რა ჩხუბი მოყვა ამ ყველაფერს, როგორც ჩანს ჩხუბის დროს ხო იცით, როგორც ვიცით, რაღაცა არაადეკვატურ სიტყვებს ეუბნებით ერთმანეთს და შეიძლება ესეც მოხდა და სამწუხაროდ ეხლა ამ წუთას თავის თავთან ბრძოლებში, თქვენთან ბრძოლებში, სიტუაციასთან ბრძოლებში, მაგრამ ადამიანი აი ეხლა ამ წუთას თქვენ სიტუაციაზე, აი ამ მდგომარეობაზე, თქვენ მდგომარეობაზე ფიქრობს იმას, რომ იქნებ ერთი შანსი კიდე მიეცეს ურთიერთობას, იქნებ და რაღაცა გამოსწორდეს. კი ბატონო, ჯერჯერობით ეტლის არკანით ურთიერთობა გაჩერებულია, სფინქსები როდის დაიძრებიან ადგილიდან და წავლენ არ ვიცით, ნუ ამ დასტაში. სხვა დასტის ეტლის არკანი სხვანაირად საუბრობს, ხო? ამიტომ ყველა დასტა ტაროსის სხვადასხვანაირია და არ ვიცით. რა თქმა უნდა, როდის რა დაიძრება და როდის რა გამოსწორდება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს პიროვნება თქვენი პარტნიორი, ნუ საპირისპიროდ მოერგებთ მამაკაცები, მე ვფიქრობ, რომ კიდე ერთ შანსს გთხოვთ, არ ვიცი პატიებას გთხოვთ, არ ვიცი სამსახურში მოგაკითხავთ, არ ვიცი დაგირეკავთ, ძალიან მოულოდნელად გამოჩნდება ჩემო ძვირფასებო, არ ვიცი, შესაძლებელია ეს გზაც გასავლელი იყო, ხო, ჩვენ ვიცით, რომ ესე იავარდით და ხელის გულზე არაფერი არ მოდის და ურთიერთობაში კიდე კამათი და ჩხუბი სრულიად ჯანსაღია, ჩემო კარგებო. მნიშვნელობა არ აქვს, ეხლა რაზე ვჩხუბობთ, ზუსტადაც რომ იყვარ, ზუსტადაც რომ ვნერვიულობ, ზუსტადაც რომ განვიცდი და ჩემთვის ძვირფასია, იმიტომ ვჩხუბობ და ვნერვიულობ, იმიტომაც გაბრაზებულზე ვბლოკავ, ხო? ეხლა თქვენზე ვსაუბრობ. ნახეთ, მაგრამ თუ მე ადამიანი არ მაინტერესებს ბჭყალებში, თუ მე ადამიანი დავიკიდე, ბლოკსაც მოვხსნით, წყნარადაც ვიჯდები, 100,000 მესიჯი რო გამომიგზავნოს პასუხსაც არ მივწერ. ამიტომ დააფასეთ ჩემო კარგებო, მამაკაცებო, მამაკაცებისთვის ვიძახ კიდე განსაკუთრებით. აი ეს ურთიერთობა დააფასეთ, სანამ ადამიანს ადარდებთ, სანამ ადამიანი თქვენზე ფიქრობს და ხელავს, ხო? თქვენ რო ყველაფერს სხვანაირად იგებთ, იმას რატო არ იგებთ, რომ თქვენზე რო ზრუნავს და ზოგადად განიცდის, რომ რაღაცა უნდა რომ სიტუაცია შედგეს და რაღაც არაირ დაირიოს, იმიტომ ნერვიულობს, ხო ქალბატონი ამდენს.
გინდაც მამაკაცები, ვინც იყავით აი ამ სიტუაციაში, ხო, ქალბატონებო, თქვენც ვინც მიყურებთ. მამაკაცი სწორედ ამიტომ იქცევა ასე, რომ ადარდებს, თორე რო არ ადარდებდეს და თუ დაგიკიდებთ, მაშინ ადგება და აღარც დაინტერესდებით, აღარც გეჩხუბებათ, აღარც გაგინებთ, ნუ ბჭყალებში ხა გინებათ და ისეთი თემაა, ჩემთვის მაინც მიუღებელია, მაგრამ მაინც ხო ხვდებით რის თქვა მინდა. ანუ სანამ ინტერესის სფეროში ხართ, ყოველთვის ადამიანისგან აგრესია თუ სიწყნარია თუ სიტყვია თუ სიმშვიდეა წამოვა. თუ არა და აბსოლუტურად სულ ერთდებით მისთვის და შესაბამისად დაუქნევთ ხელს და ეთქვით, რომ კარგად იყავით ისიც და ისიც. გადავდივართ შემდეგ. გრძნობები გვაინტერესებს რა აქვს ამ ადამიანს თქვენს მიმართ დარჩენილი აი ამ დავით არაბიდან გამომდინარე და თქვენ არ დაშორდებით ჩემო კარგებო. პირდაპირ გეუბნებით კი ბატონო, მე აქ არ არის გამორიცხული პირდაპირ მნიშვნელობით გეუბნებით, რომ ჩარევები მოხდა აქ არ არის სავალდებულო მაინდა-მაინც ვინმე რაღაც გააკეთოს, შესაძლებელია სიტყვიერად, შესაძლებელია საუბრები იყო რაღაცა მის ოჯახში, ან ამან თუნდაც ნამიოკებით, ხო, ბჭყალებში ნამიოკებით რაღაცა მინიშნებების თქვა, მეგობრებთან ან ოჯახში, რომ აი ესეთი ქალბატონი შემიყვარდა ესეთი და ამას მოყვა ძალიან დიდი ამბავი, არ არის გამორიცხული, რომ სწორედ ამიტომ ჩაირივნენ და ამიტომ, როდესაც მამაკაცის ტვინი იკეტება, რა თქმა უნდა, რომ შეგვიძლია დახმარება, რა თქმა უნდა, რომ შეგვიძლია სიტუაციის შემოbrunება, იმიტომ კი არა ძალით თქვენ არაფერს არ აკეთებთ, ამაში ცუდი არაფერი არ არის. უბრალოდ თქვენ манипуляციებს რთავთ დახმარებით, მიხვდით? რომ აი ეს აშენებული სიტუაცია, აი ეს დალაგებული სიტუაცია და აური ადამიანი რო ერთისული ხდება, ვიღაცას არ გადაულოცოთ, თუნდაც ეს ვიღაცა ოჯახი იყოს, ხო? და ანუ ესე მარტივად დაიმშვიდობოთ და აბა კი, მე იმას კი არ ვიცახი, მამაკაც რა თქმა უნდა მოეთხოვება პასუხი, რომ მამაკაცი აყენებს არ მიყვარს ხო არ მინდა რომ რაღაცა ესეთი სიტყვები თქვა ჟარგონი მაინც, მაგრამ მიწევს რა ვქნა, აი პალაჟენია სამყარებს მამაკაცი, ხო, ჩემო ძვირფასებო. ამიტომ გეტყვით ერთ რაღაცას, მიუხედავად იმისა, რომ ურთიერთობა რაღაცნაირად აი ესე აი ესე ვზივართ და არ ვიცი, შეიძლება ზოგიერთი აი ესე რაღაცა ბარში, კლუბში, ხო, სადღაც თითო ჭიქით, განტურთვას ვიკეთებთ, კი ბატონო, მესმის რამე, მაგრამ პირდაპირ გეუბნებით, გრძნობები აქ იმხელად საოცარია და დიდია. და პირდაპირ სამყაროს არკანი ხარ მინდა რომ დაიბლოკოს ვიდეო და აი ესე ამოვაბრუნება ამ არკანს პირდაპირ გეუბნებით ამ საკითხზე მუშაობა მიმდინარეობს რაღაცას გთხოვთ ეს ადამიანი მე ვფიქრობ რომ აქ რაღაცა ზუსტად ამას უკავშირდება რაღაცა იმ შანსს უკავშირდება იმიტომ რომ აი ეს გულისტკენა რა თქვენ შორის იყო ძალიან ეს არ არის ესე გულისტკენა ეს არ არის ისე წყენინება აქ რაღაცა ძალიან ცუდი ვაკადრეთ ერთმანეთს აქ რაღაცა ძალიან აი როგორ თქვა განაბინძური სიტყვები აი მაგას ჭობდა ისე ბინძური სიტყვები გვეკადრებინა ისეთი რაღაცა ამაზრზენი არა აი უკადრები ვაკადრეთ მიხვდით და აი ამიტომ ზუსტად ამიტომ კი ბატონო გრძნობებზე მე პირდაპირ მნიშვნელობით გეუბნებით რომ ისთვის იმპერატრიცა ხართ იყავით ხართ და იქნებით მე ვფიქრობ რომ როგორც იმპერატორი ქალი თქვენ ძალიან ძლიერი იყავით მასზე მეტად ძლიერი იყავით შეიძლება ამანაც გააპოროტა შინაგანად ცუდი გაგებით კი არ გაიგოთ გააპოროტა აი რაღაცა რა თვითონ უნდა რომ თავისი მაგარი მხარე თქვენთვის დაენახებინა და შეიძლება ამანაც გამოიწვია რომ აი ეს ურთიერთობა აი ამ დასასრულამდე მიიყვანა კიდევ ვიმეორებ აქ ისეთი გულისტკენა არ არის გამორიცხული მე წესით უნდა მეთქვა რომ ურთიერთობა დასრულებულია წესით შანსი არ აქვს არაფერს მაგრამ თავშივე დამიჯდა პენტაკლის ტურზე ამიტომ მე ვფიქრობ რომ აქ ერთი შანსი მსახურებს ურთიერთობა მე არ ვიცი თქვენ გადასაწყვეტი აღოთ ნახეთ ეხლა ვინც მიყურებთ თქვენ არამც და არამც არ მიწერთ პირველი თქვენ არამც და არამც არ გახვალთ კონტაქტზე აქ ეხება ამიტომ ვიცახი საჯარო როდესაც არის პირდაპირ მნიშვნელობით ნუ მიღებთ იმიტომ აი ხა გუშინ მყავდნენ პაციენტები რომლებთანაც პირდაპირ ვუთხარი რომ თვითონ ნაგასულიყვნენ კონტაქტზე ამიტომ საჯაროზე ძალიან გთხოვთ ნუ მიიღებთ ხოლმე თქვენ თავზე პირდაპირ რომ აი მივწერო და არა სანამ პირადი კონსულტაცია არ იქნება მე ზეპირად ვერ გეტყვით რომ ხო მიდი ადექი და მიწერე შეიძლება პირიქით უფრო თავს იმცირებდეთ ამიტომ არის რომ სიტუაცია უნდა ვიცოდე მიხვდით მე რომ სიტუაცია ვიცი მე უკვე თამამი ვარ და თამამად გეუბნებით რომ ესე მოიქეცით ესე ფაქტია საოცარ გრძნობებთან გვაქვს საქმე ფაქტია აქ
გაუვიწყარ სიტუაციებთან გვაქვს საქმე, ფაქტია აქ პირდაპირ მნიშვნელობით სექსუალურ ურთიერთობასთან გვაქვს საქმე. კიდევ ვიმეორებ, თუ ვინმეს არ გაქვს ჯერ სექსუალური ურთიერთობა, კი ბატონო, ეს ადამიანი ფიქრები, შეგრძნებები აქ ვერ მოგატყობთ, უბრალოდ აი რაღაცა ამბის მიტანა და ენის მიტანის სიტუაცია, არ ვიცი, განაისროთ ცუდად იქცევით. აი უბრალოდ რაღაცას თორი დადეთ და ის არის სიამოვნა, ან ვიღაცამ რაღაცა ამბავი მიუტანა, სათხად დაგინახათ. თორე ცუდი გაგებით მიუტანა რა, სადმე კი არ გნახათ ახლა მართლა ქუჩაში დამდგარი ხო ვიღაცას მანქანაში უხტებით. არა, აი რაღაცა არ მოიწონა, რაღაცაზე უაზროდ გაბრაზდა, მაგრამ იცით რას ვერ ხვდებით, რომ ურთიერთობაში კამათი და ჩხუბი ჯანსაღია. უბრალოდ სწორად უნდა გავიკოთ ეს ყველაფერი და ამან არ უნდა დაასრულოს ესეთი ურთიერთობა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მაინც ეს სიტუაცია ალბათ 10%-ით ვეხება იმ ადამიანებს, ვინც არც გათხოვილია და არც ცოლი არ ყავს. ეს ძირითადად, იმიტომ რომ პენტაკლები თავშივე დამიჯდა და ეს ძირითადად ეხება გათხოვილ ქალებს, რომლებიც გაშორებულები კი ბატონო არიან და შესაძლებელია ასაკით პატარა ან რა ვიცი თუ ასაკით პატარა არ არის ზოგადად ხო დაუოჯახებელი ბიჭთან, მაგრამ ყველაზე მთავარი თქვენი იმპერატორული თვისებები რაც დაინახა მამაკაცმა თქვენში ამაზე გაგიჟდა, გადაირია, აქ სექსუალური ურთიერთობა არის ჩემი ძვირფასებო, ნახოთ იქნებით თუ არა ერთად, აქ სექსუალური ურთიერთობა არის ზუსტად ამას ვერ ივიწყებს ეს ადამიანი, თქვენთან გატარებულ სიტუაციებს ვერ ივიწყებს ადამიანი და ნახეთ რა ხდება ეხლა, პირდაპირ მნიშვნელობით გეტყვით. იმხელა ემოცია მიუხედავად იმისა, რომ შვიდიანი ხმლებით ურთიერთობა თითქმის დასასრულს უახლოვდება, აი ეს ემოცია, აი ეს შეგრძნებები, აი ეს სიტუაციები და აი ქურუმი ქალი, რომელიც თქვენ ხართ ვიცით ხო, ქურუმი ქალის ყველას ეშინია, იმიტომ რომ ქურუმი ქალისგან წასვლა იშვიათად ხდება. ამიტომ ნახეთ რას გვეუბნება ტარო, თუ ჩვენ შევინარჩუნებთ აი ამ იდუმალებას, აი ამ ქურუმი ქალის თვისებებს და სწორად მიუდგებით და ეხა არ ავკილდებით, არ ავწილდებით და რა ვიცი ისტერიკაში არ ჩავარდებით, ჩვენ მე როგორ გამიკეთეთ, აი ხო ხვდებით რის თქვა და ხო და წყნარად მშვიდად ვიქნებით, მე ვფიქრობ, რომ აქ სიტუაცია შესაძლებელია შემოbrunდეს. მიუხედავად იმისა, კი ბატონო, ვარსკვლავის არკანი ორ ვარიანტად არის, ერთი შეიძლება რომ უკვე ნელ-ნელა სიშორისკენ მიდიხართ და საბოლოოდ ჩორდებით ერთმანეთს და მეორე ვარიანტი მონატრება ძალიან დიდი, აბსოლუტურად დილიდან დაღამებამდე წუთით წამი არ გავა, როგორც კი მარტო დარჩება ეს ადამიანის თქვენზე ფიქრობთ და თქვენ მასზე ფიქრობთ შემოძვირფასებო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უფრო მეორე ვარიანტია აქ ვარსკვლავი, გაშორება ადიდად არ მგონია, იმიტომ რომ ნახეთ ამ საკითხს ეს ადამიანი მუშაობს, უბრალოდ იმდენად არაადეკვატური სიტყვები გაკადრათ, არ ვიცი, ძალიან ცუდი საუბრები მოხდა თქვენ შორის, რომ ეხლა მე ვფიქრობ, რომ სიცხვენია ამ ყველაფრის ერიდება ამ ყველაფრის და არ იცის როგორ უნდა მოიქცეს. ნახოთ, როგორ უნდა მოიქცეთ ამ ურთიერთობაში. ანუ იქნებით თუ არა ერთად კონკრეტულად რო გითხრათ, ხო ხვდებით თუ შეინარჩუნებთ აი ამ რაღაცა სიწყნარეს, დუმილს, სიჩუმეს, გაწონასწორებულობას, მე ვფიქრობ, რომ ბევრი რამე შეიძლება და რა თქმა უნდა, ბოლო ჯერ მაინც დავსვამ კიდე ამ კითხვას, აი რჩევასთან ერთად. ჯერ მაინც ვფიქრობ, რომ არ დასრულებულა ეს კითხვა და ნახოთ თქვენ როგორ უნდა მოიქცეთ და ჩემო ძვირფასებო, მე ვფიქრობ, რომ აი ეს კი ბატონო 6-იანი ხმლები სხვადასხვა სტეპში ურთიერთობიდან წასვლას ნიშნავს, მაგრამ ნახეთ ამ დასტაში თქვენთან ერთად მოდის ადამიანი. თქვენთან ერთად ზესნავში ადამიანი. ეს არ გაგიშვებთ, ჩემო კარგებო, აქ ძალიან დიდი მიჯაჭვულობა და ძალიან დიდი ნდობა არის. უბრალოდ რაღაცა ცუდმა სიტუაციებმა გამოიწვია, რომ ერთმანეთს ვერ გაუგეთ და ცოტა აირდაირიეთ. აქ კი ბატონო, ეს ადამიანი ვერ მოითმეს, თქვენც ვერ მოითმეთ შეიძლება და აქ საუბარი მე ვფიქრობ, რომ შედგება, აქ სიტუაციურად რაღაცეები ისე შედგება, შესაძლებელია შეხვედრაც იყოს, იმიტომ რომ ამ ადამიანს და ძალიან დიდ ძალას აძლევდით, აი ძალიან დიდ ძალას აძლევდით, ჩემო ძვირფასებო და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანიც ვერ გაძლევთ თქვენოთ და ვერც თქვენ ვერ გაძლევთ ამისოთ. კი ბატონო, პირდაპირ გეუბნებათ ტარო, რომ შანსი, იქაც შანსი, აქაც ახალი შანსი, სულელის არკანით აქ რაღაცა დაიწყება ახალი, მიუხედავად იმისა, რომ ორიანის ხმლებში და ცხრიანის ხმლებში ძალიან დიდ სტრესშია ეს ადამიანი, ძალიან დიდ შიშია ადამიანი, ძალიან დიდი ტრამვა მოგაყენათ თქვენ და თქვენც მას. ძალიან ერთმანეთს ძალიან ატკინეთ გული, რა თქმა უნდა აქ საუბარი თავშივე ორიანის, ორჯერ სამიანი ხმლები ამომივიდა.
აქ ისედაც პირდაპირი, ახლა ჩემი ენერგიებით რომ შეგახედათ, პირდაპირ გეუბნებით, რომ აქ ურთიერთობა, აქ მხოლოდ ისეთკენა არ არის, აქ ძალიან ცუდი სიტყვები უთხარით ერთმანეთს, ამ დროს საერთოდ არ ფიქრობდით მასე, ამიტომ არის რომ კარგად უნდა დავიკვირდეთ, რომ რამე არასწორი ვთქვათ, ხო? მაგრამ ყველაზე მთავარი მომწონს ეს სიტუაცია, რომ რაღაცა მე ვფიქრობ შეიძლება. აი ამ ჩამოკიდებული სიტუაციებიდან კი ბატონო ეს მამაკაცი მე ვფიქრობ ჩამოიხსნება, ეს დიდხანს აღარ იქნება ესე გაჩერებული და ცოტა ხანში ძალიან მალე უნდა გაგიხარდეთ რაღაც ჩემო ძვირფასებო, არ ვიცი. კი ბატონო მე ვფიქრობ რომ აქ რაღაც თავიდან დაიწყება, კიდევ იმერობ ხომ ეს თქვენთან ერთად ჩავიფიქრე და ექვსიანის კვერთხები და აქსოლელის არკანით მე ვფიქრობ რომ აქ რაღაცა სიტუაცია თავიდან დაიწყება. ამიტომ რაღაცა იმედის მომცველი ასე ვთქვათ არკანები არის. ოღონდ ვნახოთ რას გვერდჩევს ტარო და ბოლოს კიდევ გავსავ კითხვას იქნებით თუ არა ერთად და ყველაზე მთავარი აი იქაც პენტაკლის დედოფალი, აქაც პირდაპირ გეუბნებით ეს ეხება სტაბილურ ურთიერთობაში მყოფ ქალს. ან სტაბილურ ურთიერთობაში მყოფ კაცს, ვინც მიყურებს ერთ-ერთს ყავდა ცოლშვილი, ერთ-ერთს ყავდა ქმარშვილი. კი ბატონო, ეხა დაშორებულია, მაგრამ როგორც ჩანს ოჯახიდან ну, რა თქმა უნდა, შეწინააღმდეგება, რა თქმა უნდა, ბრძოლები, აი ნახეთ, მაგრამ ტარო გირჩევთ, რომ მე ვფიქრობ, რომ ამ ურთიერთობას თუ ეს მამაკაცი კონტაქტზე გამოვა, თუ ეს მამაკაცი რაღაცას გეტყვით, რომ აი ეს შანსი, რომელიც აი აქ ზუსტად შუაში მიზის, განდეგილსა და სამიან ხმლებს შორის აი ეს ბოლო იმედი, ბოლო მარცვალი, სრულიად მტკვის მნიშვნელობით შემოკარგებო, ეს არის ბოლო იმედი. მე ვფიქრობ, რომ თუ გიყვართ ეს ადამიანი, უნდა მისცეთ აი ეს შანსი, იმიტომ რომ ზეც შუაში დაჯდა განდეგილსა და სამიან ხმლებს შორის. ამიტომ ამ ორთა ბრძოლას რაღაცნაირად გაივლით, მე როგორც ჩანს აქ ოჯახშიც ну რაღაცა შეიძლება მინიშნებით ითქვა ოჯახში, რომ ესეთი გოგო შემიყვარდა თუ რაღაცა მოხდა. და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ოჯახიდან წინააღმდეგობა წამოვიდა და შეიძლება ამიტომ ჩაიკეტა. ამიტომ გავიდა განდეგილში, მიხვდით? რა თქმა უნდა, ეს გადახარშავს ყველაფერს, ეს თქვენ ვერ დაკარგავთ, მაგრამ შეგვიძლია კი ბატონო, ტვინის გახსნა, დახმარება, რაღაცები შეგვიძლია, ვინც დარწმუნებული ხართ, რომ მესამე პირები იყვნენ ჩართულები, შეგვიძლია, რომ ამაზეც ვიმუშაოთ, ჩემო ძვირფასებო და მესამე პირებთან დაკავშირებით სიტუაციები შევცვალოთ. ამიტომ ყველა ვარიანტში წერთ პირადში, ამას გეტყვით, რომ დავასრულებთ ბოლოს, ჯერ მე მინდა გითხრათ, რომ აი ეს შეყვარებულების არკანით, აი არ ვიცი, საოცრება არა, აი ამ დასტას რო ვშლი, არ ვიცი, ეს საჩუქარი ეს დასტა ჩამომიტანეს და აი მაჟრიალებს, არ ვიცი რა გითხრათ, საოცარი ენერგიები მოდის და ყველაზე მთავარი მამშვიდებს. აი სხვა დასტა, ეხლა ჩემ გაშლებს ხო უყურებთ ზოგჯერ როგორი ხმამაღალი და აი ნახეთ ამ დასტის დროს ძალიან წყნარდები, მშვიდები, იმიტომ რომ თითქოს რაღაცა დამაიმედებელია. ნახოთ, კიდე ერთხელ ვიკითხოთ რჩევასთან ერთად, ნახოთ რას გვეტყვის კიდევ ერთხელ. იქნებით თუ არა ერთად. კი, რა თქმა უნდა, მე კი გითხარით, რომ თუ შეინარჩუნებთ აი ამ რაღაცა მოთმინების და მოლოდინის რეჟიმს შეიძლება, მაგრამ ვნახოთ, აბა იქნებით თუ არა ერთად. აი გავგიჟდი, პირდაპირ მნიშვნელობით ეს ადამიანი ამ საკითხზე მუშაობს. ეს აუცილებლად შეცვლის ჩემო ძვირფასებო რაღაცებს, ეს აუცილებლად შეცვლის სიტუაციებს და იმდენად ცუდად არის, იმდენად ცუდად არის რვიანის ხლებით ადამიანი, კი ბატონო, გატრიალებული ახლა ამ წუთას, მაგრამ სუპენტაკლი ამოდის, ოთხიანის პენტაკლში ადამიანი ეგოისტობა ჩაერთვება და უკვე ნახეთ, როგორც არ უნდა იძახდეს, რომ არ ვიფიქრებ, მე ამაზე არ ვიფიქრებ, პირიქით უფრო მეტი ფიქრი წამოვა თქვენზე, მიხვდით? ამიტომ თქვენ ენერგეტიკულად როგორც კი ჩაიხსნებით, თქვენ ნახავთ, როგორ შემოbrunდება ეს სიტუაცია, მაგრამ მე ვერ მოგატყუებთ ამ სიტუაციაზე ადამიანი პირდაპირ გეუბნებით მუშაობს, იმიტომ რომ აი ეს ჰარმონია, რაც თქვენთან ქონდა, არავისთან არ აქვს და არც ვერავისთან ექნება და მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება წლების ურთიერთობა არ იყო და სულ რამდენიმე თვის ურთიერთობაც იყო, ნახეთ, რამდენი რამე ასწავლეთ ერთმანეთს, ძალიან ბევრი რამე ასწავლეთ ერთმანეთს. საოცარი გაშლაა ჩემო ძვირფასებო, საოცრად ჰარმონიული და შინაარსობრივი. მე ხარ აიდერთან ბოლოს დავაზუსტებ და მე უკვე დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ აქ მე ვფიქრობ, აი 50-50-ზე კი, მაგრამ აი ნახოთ რეიდერი რა სიტყვის, იქნებით თუ არა ერთად და მოდით აი ამ ტრანსფორმაციას რო გაივლით, შეხედეთ, ეხლა განახებთ. აი ამ ტრანსფორმაციას როგორც კი გაივლით, ამ ადამიანში გაიღვიძებს ის მომენტი, ორივე მარტო ხართ.
ტყუილად ის თუ გონიათ რომ იმ ბიჭვინ მეყავს ან იმ ბიჭები ვინც მეყურებთ გოგოს ტყუილია ჩემო ძვირფასებო არც ერთს არ გყავთ არავინ ერთმანეთის ჯიბრზე რაღაცა ისეთი სიტყვები უთხარით რომ აბსოლუტურად რა ვიცი გული გაუხეთქეთ ერთმანეთს აი როგორ გაქვთ გული ორივე სალიან გაქვთ გული ნატკენი მართლა დამბურძგლა როგორ აგიხსნათ შინაგანად განვიცადეთ თქვენი მდგომარეობა ჩემო საყვარლებო ამიტომ ის მომენტი ამაზე აღარ ინერვიულოთ ორივე მარტო ხართ ისიც მარტოა და თქვენც ერთმანეთის გარდა არავიზე არ ფიქრობთ გამორიცხულია რომ ვინმე რომელიმე თქვენი ახლა ახლო მომავალში ვიღაცაზე რამე არა თქვენ ერთმანეთისთვის ხართ შექმნილი ერთ-ერთი ხართ ჩემო საყვარლებო კი ბატონო კიდევ ვიმეორებ აქ ურთიერთობა ნამდვილად იყო აი 90% სექსუალური ურთიერთობა არის ამიტომ გეუბნებით უყურეთ მხოლოდ იმ ადამიანებმა ვინც არის გაშორებული შვილებით და ვინც არის გაშორებული ცოლს და შვილებით მიხვდით და პირიქით ის გოგო გასათხოვარი ან პირიქით ეს ბიჭი დასაოჯახებელი ხო ხდება ამათ ეხება გასათხოვარი და დასაქორწინებელი აი ძალიან იშვიათად თუ რეზონირდეს არა პირდაპირ ამათ ეხება ჩემო ძვირფასებო ამიტომ თან პენტაკლების დედოფალმა ორივეჯერ თავში პენტაკლების დედოფალი ამომივიდა და ბოლოს ორივე დასტამის დამისვა პირდაპირ გეუბნებით ეხლა შეიძლება კი ბატონო მაინც ვერ ვითმენ და მეორე დასტით კიდე უნდა დავსვა ეს კითხვა იქნებით თუ არა ერთად და ტრანსფორმაციას როდესაც გაივლით ძალიან ბევრი ფიქრი ამ სიტუაციაზე მე ვფიქრობ რომ ანუ აი კითხვის ნიშნის ქვეშ მივხვდით რას გეუბნებით აი 50-50 იმისავს და სხვა შორს პირველად მაგ შემთხვევა მესამე დასტას ვიყენებ აი თქვენ თვალზე დაინახეთ after ტაროთი იმიტომ რომ არც ერთ მატარო არ გამცაპას 50-50 ძალიან მეგონი ტაროსაც ვაწყენინეთ ხო იმიტომ რომ რაღაცები არ დაუჯერეთ როგორც ჩანს რჩევები არ დაიჯერეთ ჩემი არ გაითვალისწინეთ და აი ესე თავდაპირველად დადგა ყველაფერი ნახოთ იქნებით თუ არა ერთად შეყვარებულები აი მართლა გეტყვით ხა ეს რაღაც კი და აი ვერ წარმოიდგენთ აი ამ დასტამ ეხა როგორ გამახარა დასტის ფონი კიდევ ერთი შანსი აქაც კიდევ ერთი შანსი მესამე დასტა ავიღე იშვიათად მესამე დასტას პირველად ამდენი ხნის განმავლობაში ტაროში პირველად დავიხმარე მესამე დასტა ორმა დასტამ არ გამცა პასუხი აი კონკრეტული პასუხი მიხვდით 50-50-ზე მიჩვენებ და მე თვითონაც შოკში ვარ პირველად ავიღე მესამე დასტა შეხედეთ კიდევ ერთ ჩანს აუცილებლად იმსახურებს ეს ურთიერთობა კი ბატონო მესამე პენტაკლის დედოფალი ნახეთ მესამე დასტაში განქორწინებული სიტუაცია დაოჯახებული სიტუაცია სტაბილური სიტუაცია და ყველაზე მთავარი აქ ისეთი სექსუალური მიჯაჭვულობაა ერთმანეთთან აქ ისეთი საოცარი ჰარმონია გქონდათ სექსუალურადაც და თუნდაც ისე საუბრებში პლუს ამას შეყვარებულების არკანი და აი ეს რვიანი ხმები რომელიც ჩაკეტილია რა თქმა უნდა ჩაკეტებსაც შემიძლია და შეგვიძლია ხო ამაზე ვმუშაობთ ამიტომ პირადში მომწერეთ ჩემო ძვირფასებო პირადი გაშლა ვნახოთ და იმის მიხედვით შეგძლებთ თქვენს დახმარებას ხო ეს არის საჯარო აი ხა დავასრულებ და გეტყვით და რვიანის ხმლებით ჩემო ძვირფასებო თუ იქ ჩაკეტილი ადამიანი ხელფეხი შეკრული და არავინ არ ყავს ამას დამხმარე აქ პირიქით აი ამ დასტაში სწორედ ეს ადამიანი გაგეხსნით სწორედ ეს ადამიანი დაგეხმარებათ და ყველაზე მთავარი აუცილებლად ზეიმობთ ამიტომ მე ვფიქრობ რომ საბოლოოდ მიუხედავად ამდენი ბრძოლისა მიუხედავად ამდენი ნერვიულობისა მიუხედავად ამდენი გულის ტკენისა თქვენ კიდე ერთ შანს შეგიძლიათ დასკრინოთ აი ეს ორივე დასტის კიდე ერთ შანს მისცემთ ერთმანეთს და აი ეს ორი სამიანი ხმალი ხო აი შოკი ნახეთ ხალხო ორი სამიანი ხმალი და ორი ტუზი პენტაკლი ესე იგი აი ესეთ გულგატეხილობას და აი ესეთ საშინელ მდგომარეობებიდან გადავდივართ იმაში რომ შესაძლებელია კიდევ ერთი შანსი მივცეთ ამ ადამიანს ამიტომ კომენტარებში ჩემო ძვირფასებო ძალიან გთხოვთ ისეთ რაღაცებს უნდა მიწერთ რომ აი ხო ხვდებით ანუ რეალურად თუ თქვენ არ გეხებათ ხო არც უნდა გეწყინოთ მიხვდით როდესაც თქვენ არ გეხებათ აქ საწყენიც არაფერი არ არის ამიტომ პირდაპირ მნიშვნელობით მიხვდებიან ვის ეხება ეს სიტუაცია ხო მოვატაროთ კიდე სურნელოვანი ჭხირი ამიტომ პირდაპირ მნიშვნელობით მიხვდება ყველა ვის ეხება ეს სიტუაცია აი ამის თქმა მინდა შესაბამისად ეხა ურთიერთობა დასრულებული წლები როა იმას არ გულისხმობ აქ არის რამდენიმე თვის დასრულებული რამდენიმე თვის დაპაუზებული
და ძალიან რომ რაღაცა უკვე აი ტრანსფორმაციაში გარდატეხის სიტუაციაში რომ ხდება რომ ან ისე უნდა დამთავრდეს ან ასე. ამიტომ მე ვფიქრობ რომ თქვენ დასასკეთოთ დამთავრდება ჩემო კარგებო, მეც თქვენთან ერთად გამიხარ და მინდა გითხრათ რომ აი ბოლო მესამე დასტამ რაღაცნაირად მაინც აი ზუსტად და სწორად დამისვა მიუხედავად იმისა რომ მათ პასუხი არ გამცეს ამ კონკრეტულ კითხვაზე. ეს იყო დღევანდელი ვიდეო საჯარო გაშლა ჩემო ძვირფასებო, დიდი იმედი მაქვს რომ კმაყოფილი დარჩით. დიდი იმედი მაქვს რომ ძალიან ბევრზე რეზონირდება, ვიზეც რეზონირდა პირდაპირ მნიშვნელობით ვიზეც რეზონირდა, ისინი გადმობწანდით ჩემთან პირადში აუცილებლად, არც ერთი წამიდაწოთი არ უნდა დაკარგოთ, იმიტომ რომ ეს ხელგასაშვების სიტუაცია არ არის და ეს არ არის სიტუაცია რომ მთელი დღე იდგეთ და სკროლოთ, სკროლვაში დრო გადის, მაგრამ ქმედება არ გაქვთ, მიხვდით? და ქმედება თუ არ გექნებათ, არც არაფერი არ მოგვარდება. ხელს თუ არ გავანძრევთ, ხო? ამიტომ ჩემო კარგებო, ვინც ბრძოლობს, მოგებაც იმისია. ამიტომ თუ ბრძოლა წავაგეთ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ომი წააგეთ. ამიტომ 599772557 WhatsApp-ი, Viber-ი, Telegram-ზე მწერთ. რა თქმა უნდა, აქ ვისაც ეჭვი შეეპარა მესამე პირზე, ზოგადად კი ბატონო, აქ მაგია შეიძლება სულ არ იყო, მაგრამ აი გარეშე პირებისგან რო ზეწოლა მოხდა რაღაც, ამისგანაც ხდება განთავისუფლება, ამაზეც ხდება ლოცვებით ჩემო ძვირფასებო, ამიტომ ესე დაკონკრეტებით ეხა ვიდეოში ვეღარ ვისაუბრებ ბევრს. ხო, თქვენს მე ხა დავასრულებ თუ არა, კონსულტაციები მაქვს, მე მეწმენდები ფიზიკურად, მართლა განსაზღვრულია ყველანაირი დრო, ხო, მაგრამ მაქსიმალურად ვცდილობ ხოლმე რომ არ მოგაკლოთ ყურადღება. ამიტომ მე ვფიქრობ რომ იმედენად საინტერესო და ზუსტად ერთ-ერთში გაშლა იყო, რომ წესით მე ვფიქრობ რომ დღეს თუ არა, აი რა წამსაც მოისმენთ, იმ წამიდან უნდა გადმოხვიდეთ პირადში. იმიტომ რომ თქვენზე მეტად მე მაინტერესებს იცოდეთ, რომ რა შეგვიძლია გავაკეთოთ ამ ურთიერთობის გადასარჩენად. დაგელოდებით კომენტარებში, დაგელოდებით პირად შეტყობინებებში. ეხლა დაგემშვიდობებით ჩემო ძვირფასებო, ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მიყვარხართ ყველა დროებით.